Brundebit, pirdapir eterși, vagzelept, cadat sembasta, vagzelept, sau bars, bim dinare, politicuri, procesepse, trebuie să mă gândesc în debat, parlament, ma, mesame musmenit, otmos de sami hvit, damt kica, mihoțul barom, lice, heba, sahal, hodam turis, candidate bișer, ce vis, ahal, ces, stori, dam tema, ze vis, au brept, meore, națel și europeli, socialiste, bis, tam, ce domar este, pridon, ingi, este, ertat, mă gândesc, nu vid, pardon, pridon, vidim, adlupa, mogzane, bis, mesame musmenit, trebuie să am tkit, da, este, ca reglementul sunt lebiscesi, Romelsat, ramdenim opoziții urma, destrucții urma partiam, armist sa hmata, este ne-a tkhadeb, ne-a mai căltat hatia de ca noi, ce-s kanthadeb, am uismine, n-ați mă zdrau bicei uristro, dați care bulicesit ca akita e scola perio. Hrani suplem am montat, ce nu armugvița sa șualiba, am procesi copil ca vi chartulio, n-ați tkhadeb srom, hrani suplem bat, stilops, mihita, ce s-a halt am celis. Instituții da, amitom, este ne arșe urtepie, n-am proces, nu rogorți că tu se destrucții ulizale, bici, lobenro, asta cehși și ei, cu anonii se vezi procesi, nu am de nedat și etele pe îndaga mouat. Am de nedat nici ne lăuanie sa halhodam cu unis institutii sa iar tot ta, arată unde ai am destrucții ulizale, pstro, matmieri, hoz martului, ahali sa halhodam cu unis, mocme sa halhodam cu unis, mocme sa ne bat. Sunt sota drodarcea, decembrie, mi-am gândit, ho, orice. Decembrie. Sam tot și maximum, nu l-am jari, agari, când e pe sahal cu damțuli, nu l-am jari, a principiu și ho, destrucție ulițale, bismir, martuli, boloberi, ci când s-a cutrebit, is, kada ikca Mihail Saakashvili pira damtsvelat da gasagebia ro am zalebs undat ro akhali sakhalkho damtsvelits iqos aranakreb efekturi matvis vidre iqo Nino Lomjaria. Randomat mishnelovania es protsesi tken rogorc saparlamento umtsiresobis tarmomadgeneli ras itqvit am qolapertan dakavshirebit. Kidev ertkhel mogesalmebit. Unda mogaxsenot is rom titon sakhalkho damtsvelis instituti როგორც ასეთი წამყვან დემოკრატიულ ქვეყნებში რომელსაც ჩვენ ვამბობთ დემოკრატიული ქვეყნები ეს ევროპაში და ევროპის ამერიკის არ არსებობს ასეთი ინსტიტუტი არ არის სულ რამოდენიმე ქვეყანაა სადაც არის სახალხო დამცველის ინსტიტუტი ეს არის როგორც ვიცი პოლონეთი ჩეხეთი და ნუ კიდე რამოდენიმე ქვეყნებია სხვა დემოკრატიულ ქვეყნებში არის სახალხო დამცველის ინსტიტუტი, ცოტა სხვა სახით არის. აი სახალხო დამცველი არის სახალხო კი არა, მაგალითად მედიცინის მუშაკთა დაცვის რაღაც ლიგა, ან და მასწავლებლებთან და სულ სხვა სახით არის. ეს ინსტიტუტი, ნუ სამწუხაროდ ვიტყოდი, იმიტომ რომ მე საერთოდ მიმაჩნია და რამოდენიმეჯერ გავაკეთე კიდე განცხადება, რომ სახალხო დამცველის ინსტიტუტი იმ ქვეყანაში, სადაც კანონის უზენაესობა, იქ საჭირო არ არის ეს. მაგრამ სამწუხაროდ დღეს ჩვენს კონსტიტუციაშია ჩაწერილი სახალხო დამცველის ინსტიტუტი. ასე რომ ჩვენ სანამ კონსტიტუცია არ შეიცვლება, იძულებული ვართ რომ ავიტანოთ ეს ინსტიტუტი სახალხო დამცველის. გადავიხადოთ ფული ჩვენი ბიუჯეტიდან, რომელიც თითქმის 10 მილიონამდე არის, მას ემატება ათეული მილიონებით გრანტები და დახმარებები უცხო ქვეყნიდან. ეხლა ლომჯარია, რომელიც დანიშნული იყო, ყველასთვის ცნობილია, რომ მის დანიშვანში ლომის წვილი მიუძღვის ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს. ეს ყველასათვის ცნობილია. ამ დროს ლონჯარიას არავინ არ იცნობს, არც თელავში, არც ლაგოდეხში, არც მარტვილში, არც ქედაში. და ჩვეულებრივი ჩვენი მოსახლეობისთვის ეს პრაქტიკულად ისეთ ინსტიტუტია, რომლის რამის სარგებელს მოსახლეობა, რომლის ხარჯზე ფუნქციონირებს ეს ინსტიტუტი, მოსახლეობისთვის ეს არაფერს არ წარმოადგენს. უფრო მეტი, გამოვიდა ისე, რომ ის სახალხო დამცველი, რომელიც ჯერჯერობით 5 დეკემბრამდე იქნება, არის დამცველი
იმ პირების, იმ ორგანიზაციების, რომელიც საქართველოს ებრძვიან. Და ამისი ნათელი მაგალითი არის თვითონ ლონჯარია და მისი შემოქმედება ბოლო ერთი წლის განმავლობაში. Აი, განსაკუთრებით რაც მიხეილ სააკაშვილი დააკავეს. რაც დააკავეს, ის არის ერთ-ერთი გამოიხსნა. ერთ-ერთი დამცავი მაგისი, როგორ მთელი ინსტიტუტი მასე მუშაობს. Პირადად გადაიქცა, ხო, პირადად. პრაქტიკულად. პირადად უყოთად გადაიქცა. კი. ასე რომ ეს ინსტიტუტი ჩვენ ვალდებული ვართ და უნდა იყოს ეს ინსტიტუტი. Მაგრამ ეს ინსტიტუტი მეორე მხრივ ერთ-ერთი ბერკეტია. Დღეს ეს ინსტიტუტი ერთ-ერთი ბერკეტია ხელისუფლებასთან ბრძოლაში. ეს ხელისუფლების გადაბარებისთვის, არსებული ხელისუფლების დამხობისთვის. ეს ერთ-ერთი ბერკეტია, რომელიც უნდათ შეინარჩუნოთ იმათ, ვისაც უნდა ხელისუფლების შეცვლა. Ეხლა შორსოა წავიდოთ, აი 12 მუხლი. Რომელიც რეკომენდაცია ევრო კომისია მისცა საქართველოს. ჩემთვის გასაგები იქნებოდა რომ როდესაც აი ესეთი რამ დგება როგორიც არის რა უნდა გაკეთდეს, როგორ უნდა შეიცვალოს რომ უკეთესი იყოს, უკეთესი დემოკრატიული ის რომ შედგენილი იყო საქართველოს ხელისუფლებასთან ერთად მათი მონაწილეობით დარწმუნებული ვარ რომ იმ 12 მუხლში ასე ისეთი მუხლები ისეთი პუნქტები არ იქნებოდა, რომელიც წინასწარ გასწირულია და მისი შესრულება შეუძლებელია. ასევე ეს ეხება იქ სპეციალურად ჩაიწერა, რომ დანიშნვა უნდა იყოს გამჭვირვალე, სახალხო დამცველის. ესე იგი, სახალხო დამცველი, რომელიც ბოლო პერიოდში ებრძვის სახელმწიფოებრებას, საქართველოს სახელმწიფოებრებას. ესე იგი, ის უნდა იყოს ესე იგი დაცული და როგორმე სჭირდებათ რომ ეს აი ასეთი მიმართულება და აი ასეთი განწყობა სახელმწიფო სახალხო დამცველის დარჩეს. ეს არის ერთ-ერთი მექანიზმი ბრძოლის რომელიც გამოცხადებული აქვს ევროკავშირის გარკვეულ წრეს საქართველოს ხელისუფლების მიმართ. ბატონ პრეზიდენტ, სახალხო დამცველი არის უმნიშვნელოვანესი ინსტიტუცია და გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, შეიძლება ითქვას, დესტრუქციული ძალებისთვის იქნება თუ არა ეს ინსტიტუტი მის მიერ მართული. და იმიტომ ბრძანეთ, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დანიშნა პრაქტიკულად ნინო ლომჯარია და ეს ცნობილი ფაქტია, ეს არ არის სიახლე. რამდენად მისცემენ ქართულ ოცნებას საშუალებას, ხელისუფლებას, რომ ეს ინსტიტუცია გამოიყვანოს ამ ძალების კონტროლიდან და მეტნაკლებად გახადოს იმ ფუნქციის შემსრულებელი, რაც რეალურად მას აკისრია. რამდენად დაანებებენ ქართულ ოცნებას, რამდენად მისცემენ ამას? ისინი აღყვნენ ამას და კანონით შეიცვალა. კარკულწელად, თუმცა ის დიდ ბევრ ამას არნიშნავს ის კომისია, რომელიც განიხილავს იმ კანდიდატებს, ვინც იქნებიან სახალხო დამცველი და დაუწებენ გარკვეულ ბალებს, რომ ეს არის 10 ბალიანი ან 100 ბალიანი ან რაღაცა, მაგრამ ეს საბოლოო ჯამში გადამწყვეტი მნიშვნელობა ამას არ ექნება. გადამწყვეტი მნიშვნელობა მაინც ექნება პარლამენტარების ხმის მიცემას. ეხლა რაც შეეხება მართველი გუნდი რაღაცნაირად აყვა ამას. აჰა, თუ გინდა თქვენ მაინც და მაინც დანიშნოთ, კი ბატონო, ჩვენ არ წარმოვაყენებთ. წამოაყენეთ თქვენ. მხოლოდ ჩვენ წამოაყენეთ მაშინ, როდესაც თქვენ ამისი, ნუ, კანდიდატურა არ გეყოლებათ. მაგრამ კანდიდატურა იქნება, რომელიღაცა ჯგუფი, პოლიტიკური ჯგუფი, პარტია, რომელიც არის საპარლამენტო წარმოადგენს. წარმოადგენს. ჩვენ ვფიქრობთ, ვინ შეიძლება დავაყენოთ. ასე რომ დიდ რამეს მე არ ვფიქრობ, რომ ამან მისცეს საშუალება იმ დესტრუქციულ ძალებს იმოქმედოთ ხელისუფლებაზე. არ ამგონია რომ ეხლა არჩეული იქნეს ლომჯარიაზე ვარესი. იყო ლომჯარია, მაგრამ რა გააკეთა? ვერაფერი ვერ გააკეთა და ვერც ვერაფერს ვერ გააკეთა. Ну, როგორც მინიმუმ რაპორტებს წერს, კი, რაპორტებს წერს და ის გინდაც ეს 12 პუნქტი, რომელიც არის, მაშინ მიუძოს მაგას მონაწილეობა, როგორც ოპოზიციური პარტიების ზოგიერთ წარმომადგენელს ამის შედგენაში. ვარა, ეს შედგენილი არ არის ევროკომისიის მიერ. ვაუ, დაუბრუნდებით იმ 12 რეკომენდაციის 12
punctul. Ic pirveli aris politicuri polarizatsiaze saubari. Ak mtavrobas khelisuprebas rom es mukhli moixsnas da gadaqveteli iknes ra, nu shesruldes es. Ak ari ori varianti aqs. Pirveli varianti khelisupreba tu gadaabarebs khelisuprebas naționalul mozaobas es muhlim tlianat amoghebuli ikneba shesrulebuli ikneba tu khelisuprebas gadaabarebs amit es muhli shesruldeba imi shemde gar ikneba polarizatsiase saubari dartsponebuli va an meore varianti rogorc bevr kveqnebshia tliana opozitsia tsikheshi unda chasvas rusa opozitsia ar iqoleba mashin polarizatsia ar ikneba aris Beuri kveqnebi aseti, sadas polarizatsia ar aris. Imitom rom ik polarizatsiis vins arian meore mkhare, qvela tsikheshi zis. Pirvel variantshi khelisuprebas ar tatmobs. Arsebuli khelisupreba. Arts meore varianti gamova. Magram aris mesame varianti. Kanonis uzenaeso. Tu canonis uzenaesoba ikneba qvelapris mimart. Mashin shen sheni gza gaqs. Sheni amshenebobit gza kveqnis, romelis unda ganakhortsirot. Razet shen valdebuli khar khelisupreba. Es aris sami. Erti aris an gadaabare. An qvela tsikheshi chasva, es ar gamova arts pirveli arts meore, an mesame. Canonis uzenaesoba. Da daitsavi es. Ყველა მიმართ, ყველა ფერზე, მაშინ ყველა ფერი ეს დალაგდება.